Politicul განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტისგან. Ის მოუწოდებს საქართველოს ყველა პროდემოკრატიულ ძალას. Ფოკუსირება მოახდინონ საერთო ინტერესებზე, რომელიც დაფუძნებულია განხორციელებულ მიღწევებზე. Განცხადებას პრესამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე ავრცელებს, სადაც ნათქვამია: ჩვენ შეშფოთებულები ვართ ოპოზიციის წარმომადგენლების წინააღმდეგ მიმდინარე გამოძიებებით და სისხლის სამართლებრივი დევნით, ასევე იმ რისკებით, რასაც პოლიტიზებული სამართლებრივი დევნა შეუქმნის საქართველოს დემოკრატიას. Ამ განცხადებას შეფასებები მოჰყვა ნაციონალურ მოძრაობაში, კომენტარს არ აკეთებენ ხელისუფლებაში. Როდესაც ასეთი რამ კეთდება, როგორც წესი, საქმე არის ხოლმე ძალიან რთულად, ვითარება არის ძალიან, ასე ვთქვათ, დრამატული და ქვეყანა, რომლის ხელისუფლებაც ამ ყველაფერს არ ითვალისწინებს, აუცილებლად აწყდება მერე საერთაშორისო პრობლემებსაც, რაც აისახება შიდა პოლიტიკაზეც, ეკონომიკაზეც და ყველაფერსაც. Იმედია, ძალიან სწრაფად დაფიქრდებიან და გააკეთებენ დასკვნებს. Ქვეყანა მიექანება სერიოზული კრიზისისაკენ.